გაგაცნობთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოსა და საქართველოს პოლიტიკურ პარტიათა და ორგანიზაციათა მრგვალი მაგიდის მიერ წაყენებულ ბრალდებებს ედუარდ შევარდნაძის უკანონო რეჟიმისადმი. ედუარდ შევარდნაძესა და მის რეჟიმს ბრალად ედება. ბრალდება ნომერი 1. სამხედრო საბჭოს 4-ეულის მიერ საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის გაუქმებით რუსეთის იმპერიისათვის ხელსაყრელი პირობების შექმნა. საქართველოს ძირძველი ტერიტორიების, აფხაზეთისა და შიდა ქართლის მიტაცების საკითხში. ყარსის, დაგომისის, სოჭის, მოსკოვის, გაგრის, ბორჯომის მოღალატური შეთანხმების საფუძველზე. აფხაზეთისა და შიდა ქართლის სამაჩაბლოს რუსეთისათვის ოფიციალურად გადაცემა. ბრალდება მეორე. აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში ომის გაჩაღება კრემლში დაგეგმილი სცენარით, რაშიც გამოყენებული იქნა საქართველოს კრიმინალური ბანდები და რუსეთის სამხედრო ძალები. აქვე აღნიშნავთ შავი ზღვის სამხედრო საზღვაო ფლოტის ადმირალ ედუარდ ბალტინის მეთაურობით ჩატარდა სამხედრო სადამსჯელო ოპერაციები საქართველოს კანონიერი ხელისუფლებისა და მისი მომხრეების წინააღმდეგ. აფხაზეთისა და სამეგრელოს რეგიონებში ადგილი ჰქონდა დასახლებული პუნქტების, კურორტების მგრევა განადგურებას, ადგილობრივი მოსახლეობის გენოციდს, რამაც აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში მცხოვრები 300,000-ზე მეტი ქართველი დევნილად აქცია. საკუთარ სამშობლოში 26,000-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე შეიწირა. ბ. უდიდესი დანაშაულებრივი აქტის მე-20 საუკუნეში საქართველოს მესამე ოკუპაცია ანექსიის ერთობლივი ავტორები არიან ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის სპეცსამსახურები, რუსეთის ჯარი, როსტოვის სპეცსამსახურები, შავი ზღვის სამხედრო საზღვაო ფლოტი, ადმირალ ედუარდ ბალტინის მეთაურობით, ადგილობრივი კრიმინალური ბანდები და სხვა. პირველი ანექსია ოკუპაცია 1921 წლის თებერვალ-მარტი, მეორე ანექსია ოკუპაცია 1991-1992 წლების დეკემბერი-იანვარი, მესამე ანექსია ოკუპაცია 1993 წლის ნოემბერი. ყველა ამ მოღალატური აქტის შემსრულებლები იყვნენ ს. ორჯონიკიძე, ფილიპე მახარაძე, մ. ორახელაშვილი, ედუარდ შევარდნაძე, თენგიზ კიტოვანი, ჯაბა იოსელიანი და სხვანი. ბრალდება ნომერი 3. გალისა და სამეგრელოს რეგიონებში სამოქალაქო არეულობის ხელოვნური პროვოცირება. ახალი ფართომასშტაბიანი თავდასხმა გალის რაიონის მოსახლეობაზე. საცხოვრებელი ადგილების ძარცვა, გადაწვა, განადგურება, გენოციდი. ბრალდება ნომერი 4. შიდა ქართლში, სამაჩაბლოში, ქართველი და ოსი ეროვნების მოსახლეობის ხელოვნური დაპირისპირება. რუსეთის საოკუპაციო ჯარის გამოყენება და უცხო ეროვნების კრიმინალური ბანდებისათვის ხელის შეწყობა. ადგილობრივი ქართველი მოსახლეობის ძარცვა და აწეოკებაში. ვანდალურ ხოცვა ჟლეტაში და საკუთარი საცხოვრებელი ადგილიდან აყრაში. საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1990 წლის 11 დეკემბრის დადგენილების იგნორირება. ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკისა და მისი თვითმარქვია ხელისუფლების ფაქტობრივი ცნობა. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის, ზვიად გამსახურდიასა და რუსეთის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის ბორის ელცინის 1991 წლის 23 მარტის ყაზბეგის შეხვედრის ორმხრივ ხელმოწერილი ოქმის საწინააღმდეგოდ. ბრალდება ნომერი 5. 1991 წლის 31 მარტის საერთო სახალხო რეფერენდუმის შედეგების იგნორირებით, როდესაც საქართველოს რესპუბლიკის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 99.3%-მა, რეფერენდუმში მონაწილეთა საერთო რაოდენობის 98.9%-მა მხარი დაუჭირა საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას, საქართველოს კონსტიტუციური ნორმების უხეში დარღვევით, ნეოიმპერიაში, ეგრეთ წოდებულ დსთ-ში საქართველოს რესპუბლიკის გაწევრიანება. ბრალდება ნომერი 6. რუსეთის იმპერიის პირდაპირი მითითებით ედუარდ შევარდნაძისა და მისი ხუნტის მიერ გატარებული მოღალატური პოლიტიკის შედეგად საქართველოს რესპუბლიკის კუთვნილი ტერიტორიების გასხვისება. საქართველოს რესპუბლიკის ერთიანი პოლიტიკურ სამართლებრივ სივრცეში ორი უკანონოდ შექმნილი რესპუბლიკის აფხაზეთის, სამხრეთ ოსეთის და სამი უკანონო პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის, ლუდ ჩიბიროვის და ვლ არძიმბას აღმოცენება. ბრალდება ნომერი 7. რუსეთის იმპერიის მიერ დაგეგმილი სცენარის მიხედვით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის აბაშიძისა და ედუარდ შევარდნაძის გარიგება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საქართველოს რესპუბლიკის იურისდიქციიდან გამოყოფა, მისი ნეიტრალურ ზონად გამოცხადებისათვის, პოლიტიკურ სამართლებრივი ბაზის მომზადება, რაც მიმართულია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მოსახლეობის ნების წინააღმდეგ და არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ნიშნულოვანი ფაქტი: აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მოსახლეობის
აბსოლუტურმა უმრავლესობამ 1990 წლის 28 ოქტომბრის საყოველთაო მრავალპარტიულ არჩევნებში, 1991 წლის 31 მარტის საერთო სახალხო რეფერენდუმში, 1991 წლის 26 მაისის საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის არჩევნებში შესაბამისად დაუჭირა მხარი სახელმწიფოს მართვის სათავეში ეროვნული ძალების მოსვლას, საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას და პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას. ბრალდება ნომერი 8. 1992-1993 წლებში რუსეთის მოქალაქე ედუარდ შევარდნაძის მიერ იგნორირება საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1991 წლის 15 სექტემბრის დადგენილებისა საქართველოს რესპუბლიკაში სსრ კავშირის შეიარაღებული ძალების სტატუსის შესახებ. ვინაიდან 1921 წლის თებერვალ-მარტში საქართველოს ოკუპაცია და ანექსია განხორციელდა წითელი არმიის შეიარაღებული აგრესიის მთავარი ძალის მეოხებით, რომელიც დღემდე იმყოფება საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე და ემორჩილება მხოლოდ საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობას, აგრეთვე იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა ორგანომ ქართველი ხალხის საქართველოს მოსახლეობის ერთსულოვანი ნების საფუძველზე 1991 წლის 9 აპრილს გამოაცხადა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. პირველი, საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე განლაგებული სსრკ შეიარაღებული ძალები გამოცხადეს საოკუპაციო სამხედრო ძალად. მეორე, საქართველოს რესპუბლიკის მთავრობამ დაიწყოს მოლაპარაკება სსრ კავშირთან საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიიდან სსრ კავშირის შეიარაღებული ძალების გაყვანის თაობაზე. მესამე, საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიიდან სსრ კავშირის შეიარაღებული ძალების სრულ გაყვანამდე სსრკ-ს წინაშე დაისვას საკითხი აფხაზეთის ΑССР და ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიიდან საბჭოთა არმიის ნაწილების დაუყოვნებლივ გაყვანის შესახებ, რადგანაც მათი ყოფნა და მოქმედება ხელს უშლის მდგომარეობის სტაბილიზაციას ამ რეგიონებში. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს 1991 წლის 15 სექტემბრის დადგენილების წინააღმდეგ ედუარდ შევარდნაძის მიერ რუსეთის საოკუპაციო ჯარის დაკანონება და მათი ახალი შენაერთების შემოყვანა სომხეთიდან, ყარაბაღიდან, ბალტიისპირეთის სახელმწიფოებიდან, მათ შორის ავღანეთში ნაბრძოლი სადესანტო პოლკის გუდაუთაში განთავსება და აფხაზის სეპარატისტებისთვის დიდი სამხედრო დახმარების გაწევა. ბრალდება ნომერი 9. ედუარდ შევარდნაძის მიერ 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმის შედეგების, საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციისა და საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1991 წლის 15 სექტემბრის დადგენილების იგნორირებით, გაეროს წესდების პრინციპებისა და საერთაშორისო სამართლის ნორმების უხეში დარღვევით, რუსეთის საოკუპაციო ჯარების ცხინვალისა და სამეგრელო სამურზაყანოს რეგიონებში ეგრეთ წოდებული სამშვიდობო სტატუსით განთავსება. ზუგდიდის რაიონის სოფელ ხამისკურასთან უცხო ქვეყნის რუსეთის მოქალაქეებისგან სამხედრო საკონტროლო პუნქტის შექმნა, რუსეთის შეიარაღებული ბანდების აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკაში სამშვიდობო მისიით შემოყვანა. ბრალდება მე-10. ედუარდ შევარდნაძის უკანონო რეჟიმის ანტიეროვნული პოლიტიკით საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე მცხოვრები სომხების წაქეზება გათამამება ახალქალაქის რაიონში სომხეთის ავტონომიის შექმნის მოთხოვნით. კრემლის ედუარდ შევარდნაძის სომხეთისა და სომეხი დაშნაკების დიდი იმედის საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე პროსომხური ორიენტაციის გამაძლიერებლის ეთნიკური სომხის ზურაბ ჟვანიას, იმავე ზანაზანა ანტონიანის საერთო ინტერესებიდან გამომდინარე საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე მცხოვრები სომხების პრეტენზიის ინსპირირება რუსეთის ჯარის გაყვანის შემთხვევაში, მათი უსაფრთხოების დაუცველობის გამო. ამ გზით სომხურ ავტონომიის შექმნისა და ახალქალაქის რაიონში რუსეთის სამხედრო ბაზების შენარჩუნების მცდელობა ამავე მიზნით. ამავე სცენარში ზოგიერთი პოლიტიკური დაჯგუფების ჩართვა იდეის მხარდასაჭერად, მის კანონიერად და პერსპექტიულად წარმოსაჩენად. ბრალდება ნომერი მე-11. 1991-1992 წლების დეკემბერ-იანვრის სახელმწიფო გადატრიალების შედეგად საქართველოს რესპუბლიკისათვის სახელმწიფოებრიობის ძირითადი ნიშნების დაკარგვა, საჯარო ხელისუფლების ნაცვლად ქვეყნის ტერიტორიის მართვა კლანური ოლიგარქიების მიერ, ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა, საგადასაღადო სისტემის სრული მოშლა, სახელმწიფო საბაჟოების უცხოური ფირმების ხელში გადასვლა, ქვეყნის სუვერენიტეტის ხელყოფა. ბრალდება ნომერი მე-12. ედუარდ შევარდნაძის მიერ ანტიკონსტიტუციური აქტით რუსეთის ჯარებისათვის საოკუპაციო სტატუსის მოხსნა, 25 წლით უცხო ქვეყნის სამხედრო ბაზების დაკანონება, საქართველოს რესპუბლიკის კუთვნილი 11 მილიარდი დოლარის სამხედრო ქონების რუსეთისათვის გადაცემა, 150 მილიარდ დოლარად შეფასებული შავი ზღვის ფლოტიდან
საქართველოს რესპუბლიკის კუთვნილ წილზე უარის თქმა ედუარდ შევარდნაძისა და მისი ხუნტის მიერ უზურპირებული ხელისუფლების შესანარჩუნებლად. ბრალდება ნომერი 13. 1992-1997 წლებში საქართველოში სამხედრო-საველე სასამართლოების საიდუმლოდ არსებობა თბილისში, ქუთაისში, თელავში, გორში, ბათუმში, ახალციხეში, რუსთავში, ფოთში, ზუგდიდში და სხვა მათი გამოყენება მშვიდობიანი მოსახლეობის კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენლებისა და მათი მხარდამჭერი კონსტიტუციური უფლებებისათვის მებრძოლი მოქალაქეების წინააღმდეგ. სამხედრო სასამართლოს თავმჯდომარისა და მოსამართლეების დანიშვნა პრეზიდენტის ბჭყალებში მიერ იუსტიციის მინისტრის წარდგინებით. ეს ფაქტი მიუთითებს, რომ ამ პერიოდში საქართველოში ოფიციალურად იყო დამყარებული სამხედრო დიქტატურა. ირღვეოდა საერთაშორისო სამართლის ნორმები, კონვენციები, ადამიანის უფლებების და თავისუფლებების აღიარებული პრინციპები. ბრალდება ნომერი 14. საქართველოს ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლების სისტემატიური დევნა უსასტიკესი რეპრესიების გზით, მათი დისკრედიტაცია შინ და გარეთ, ქართველი პატრიოტების და ადამიანის უფლებების დამცველების დევნა და დაპატიმრება. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიესა და მისი ოჯახის წევრების დევნა 30 წლის განმავლობაში. 1991-1992 წლებში კონსტანტინე გამსახურდიას სახლ-მუზეუმების გაძარცვა და დაწვა ქალაქ თბილისსა და დაბა ბიჭვინთაში. ქართველი პატრიოტის ვლადიმერ ჟვანიას დახვრეტა, თვითმფრინავის საქმეზე დაპატიმრებული ახალგაზრდებისა და მათთან ერთად სრულ ბრალდებით დაპატიმრებული უდანაშაულო მღვდლის თეოდორი ჩიხლადის დახვრეტა. ჟურნალისტ ნაზი შამანაურის მკვლელობა 1993 წელს ქალაქ თბილისის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. 1999 წლის 9 აპრილს საქართველოს დედაქალაქ თბილისში რუსეთის ჯარის მიერ მშვიდობიანი მომიტინგეების ფიზიკური განადგურება, მომწამლავი გაზის მასობრივი გამოყენება. რუსეთის სადამსჯელო ოპერაციას ზედამხედველობას უწევდა საქართველოს კრემლის სპეცდავალებით მყოფი ედუარდ შევარდნაძე. საქართველოს რესპუბლიკის კანონიერი მთავრობის ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის მოშიმშილე ნუგზარ ლეჟავას მკვლელობა 1998 წლის 17 დეკემბერს. ბრალდება ნომერი 15. მშვიდობიანი მოსახლეობის რამდენიმე ასეული მომიტინგის დახვრეტა, მომიტინგეთა მანიფესტანტების წინააღმდეგ უხეში ძალის სისტემატური გამოყენება, სპეციალურად გაწვრთნილი ძაღლების გამოყენება, მასობრივი დაპატიმრებები, პოლიტიკური შეხედულებების გამო, ფიზიკური და ფსიქოლოგიური წამების არნახული მეთოდების გამოყენება, არასრულწლოვანთა გაუპატიურებები, მომიტინგეთა ჯგუფების ქალაგარეთ სიცოცხლისათვის სახიფათო ტერიტორიებზე გაყვანა, ტყეები, დაუსახლებელი ადგილები, რადიაციით დაბინძურებული ზონები. ბრალდება ნომერი 16. კრიმინალური უკანონო რეჟიმის მიერ მოსახლეობის ანაბრებზე რიცხული 10 მილიარდი დოლარისა და ეგრეთ წოდებული ვაუჩერიზაციით 40 მილიარდი დოლარის ღირებულებების მოსახლეობის კუთვნილი ქონების მიტაცება. კორუმპირებული ფაქტობრივი ხელისუფლებების მიერ მილიარდობით დოლარის კრედიტის მითვისება და თითოეული ოჯახის სამუდამო დაკაბალება. ბრალდება ნომერი 17. 1992 წლის 24 ივნისის საქართველოს რესპუბლიკის ტელე-რადიო დეპარტამენტის აღების მცდელობის პროვოკაციით, 1998 წლის 19-20 ოქტომბრის ელიავას ამბოხების ფარსით, სხვადასხვა ტერაქტების ინსცენირებით საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს კონსტიტუციური უფლებებისათვის პოლიტიკური გზებით მებრძოლი მოქალაქეების ტერორისტებად გამოცხადების მცდელობა, საყოველთაო ფსიქოზის გამოწვევა, უკანონო რეპრესიები და მათი ფიზიკური განადგურება. ბრალდება ნომერი 18. უზურპირებული ხელისუფლების ძალადობით შენარჩუნების მიზნით საქართველოს მასშტაბით მართვადი ქაოსის შექმნა. ფაქტობრივი მმართველი პარტიის მიერ დეკლარირებული მილიონი სამუშაო ადგილით უზრუნველყოფის სანაცვლოდ 1,700,000 მოქალაქის მიერ საქართველოს ტერიტორიის იძულებითი დატოვება. ბრალდება ნომერი 19. საქართველოში ნარკომანიისა და ნარკობიზნესის ლეგალიზაცია და წახალისება, ქვეყნის გამოყენება ნარკოტიკების სატრანზიტო მაგისტრალად, ახალგაზრდობის მნიშვნელოვანი ნაწილისათვის ნარკომანებად და კრიმინალებად ჩამოყალიბებაში ხელშეწყობა. ბრალდება ნომერი 20. საქართველოში დემოკრატიის ნაცვლად კლეპტოკრატიის დამყარება, დამნაშავეთა სამყაროსადმი სამართალდამცავი ორგანოების დაქვემდებარება, კრიმინალების, კორუფციონერების, მაფიის ფაქტობრივ ხელისუფლებასთან თანამშრომლობა. ბრალდება ნომერი 21. რუსეთის იმპერიის მიერ იჩქერიის რესპუბლიკისადმი გაჩაღებულ ბარბაროსულ ომში მონაწილეობა რუსეთის მხარეზე, საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე განლაგებული რუსეთის საოკუპაციო ჯარების აეროდრომების ვაზიანი ბომბორა, გამოყენება ჩეჩნეთის ტერიტორიის გასანადგურებლად, რუსეთის ჟანდარმის ედუარდ შევარდნაძის უშუალო მონაწილეობა რუსეთ-იჩქერიის ომში, რომელიც მიზნად ისახავს ჩეჩენი ხალხის გენოციდს. ბრალდება ნომერი 22.
საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე ეკოლოგიური უბედურებების ზონების ხელოვნური შექმნა. ა. 14 წლის განმავლობაში საქართველოზე ჩერნობილის კატასტროფის ზეგავლენის სრულად გასაიდუმლოება, საქართველოს მოსახლეობის გენოციდი დაგეგმილი საკავშირო პოლიტბიუროს მიერ, რომელიც პირნათლად სრულდებოდა ედუარდ შევარდნაძის და ჯუმბერ პატიაშვილის საქართველოს კპცკ პირველი დივნობის პერიოდში. საკუთარი ქვეყნისადმი ჩადენილმა გაუგონარმა ვერაგობამ თავისი დამღუპველი შედეგები გამოიღო. საქართველოში უკვე რამდენიმე წელია მძვინვარებს ჩიყვის ეპიდემია, მატულობს კრეტინიზმის, გონებაჩლუნგობის, ყრუმუნჯობის, თანდაყოლილი ანომალიების, ლეიკოზების, ორგანოთა პათოლოგიების, აზოსპერმიზმის, სიმსივნური დაავადებების, სისხლისა და სისხლბადი ორგანოების დაავადებათა შემთხვევები. საქართველოს უნიკალური ტყის საბარის განადგურება. 1992 წლიდან დღემდე 100,000-ობით კუბური მეტრი ხე-ტყის მასალის უკანონოდ შეხვა. მუხის, საბლის, კაკლის, ბზის, წიფლის, კოპიტის და სხვა ძვირფასმერქნიანი ხეების და ჩალის ფასად გაყიდვა უცხოეთში. ტყეების ინტენსიურმა შეხვამ ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე დააყენა საქართველო. სტიქიური უბედურების ზონების ხელოვნურად შექმნა, ქარსაცავის ზოლების მიზნობრივად გაჩეხვა. დ. 8 წლის განმავლობაში მოსახლეობის დატოვება ელექტროენერგიის მიწოდების გარეშე, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებისადმი ელექტროენერგიის უფასოდ მიწოდება, თურქეთის რესპუბლიკისათვის ელექტროენერგიის მნიშვნელოვანი ნაწილის მიყიდვა. ე. საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიის სატრანზიტო დერეფრად გადაქცევა, რომელიც იწვევს ქალაქებისა და დასახლებული პუნქტების სახნავ სათესი ადგილობის საძოვრების და ასე შემდეგ სიცოცხლისათვის მავნე ინგრედიენტებით დაბინძურებას. სულიერ ინტელექტუალური პოტენციალით მდიდარი მოსახლეობის ხელზე მომსახურე პერსონალად გადაქცევას. ბრალდება ნომერი 23. საქართველოს რესპუბლიკაში ჯანმრთელობის დაცვის სისტემის რეფორმის საბაბით მისი სრული განადგურება. ნათესაურ სამეგობრო კლანის მიერ სამედიცინო პროფილაქტიკური დაწესებულებების ხელში ჩაგდება. ფასიანი სამედიცინო სამსახურის შემოღება, რომლის დამცავი მექანიზმი შეგნებულად არ იქნა შემუშავებული. ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ. მედიცინის მუშაკთა უმრავლესობის უმუშევრად დატოვება, რაც მიზნად ისახავს არა მარტო მოსახლეობის გენოფონდის განადგურებას, არამედ შეგნებულად ახორციელებს ექიმების დემორალიზაციასა და დისკვალიფიკაციას. მოსახლეობის სამედიცინო მომსახურების გარეშე დატოვებას, სამედიცინო მომსახურების დაწესებულებების, სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტების, საავადმყოფოების, პოლიკლინიკების, სამედიცინო დისპანსერების, სასწრაფო სამედიცინო დახმარების მომსახურე პერსონალის ხელოვნურად შემცირება. სამედიცინო აღჭურვილობის ჩამოწერა, შენობების მიზანმიმართული დაცარიელება, მისი პირადპროფილობაში გაფორმება, კაზინოების, რესტორნების, ღამის კლუბების, ბარებისა და სხვა მსგავსი დანიშნულების დაწესებულებების გახსნა, მოსახლეობის მორალურად და ზნეობრივად გასახსნელად. ბრალდება ნომერი 24. საქართველოს მოსახლეობის დონორებად გამოყენება, რასაც ერთობლივად ემსახურებიან როგორც ადგილობრივი სამედიცინო დაწესებულებები, ასევე უცხოეთის საერთაშორისო ორგანიზაციები. ბრალდება ნომერი 25. საქართველოში შექმნილი პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისი მიზნად ისახავს ქართველი ერის გენოციდს, დემოგრაფიული მაჩვენებლები ტრაგიკულია. ა. სიკვდილიანობის მაჩვენებლის ზრდა. ბ. ბუნებრივი ნამატის კლება. გ. ახალშობილთა სიკვდილიანობის გადაჭარბება შობადობის მაჩვენებელზე. ბრალდება ნომერი 26. ანტისახელმწიფოებრივი განათლების რეფორმის გატარება, რომელმაც გამოიწვია საშუალო და უმაღლესი სისტემის ტოტალური ნგრევა, გაიზარდა სკოლებიდან განთესილ მოზარდთა რიცხვი. მარტო თბილისში გასულ წელს 6,000 მაწანწალო ბავშვია აღრიცხული. არნახულად გაიზარდა მაღალი კვალიფიკაციის მქონე პედაგოგებისა და მეცნიერების ემიგრაცია. ბრალდება ნომერი 27. საქართველოს სულიერი საგანძურის გასხვისებამ ჩვეულებრივი ხასიათი მიიღო. კატასტროფის წინაშე დგას საქართველოს ეროვნული საგანძურის ბედი, რომლის უცხოეთში გატანას წელიწადზე მეტია ცდილობენ, რასაც ადასტურებს 1998 წლის 20 თებერვლის ნომერი 82 ბრძანებულება, ხელმოწერილი ედუარდ შევარდნაძისა და ეგრეთ წოდებულ კულტურის მინისტრის ვ. ასათიანის მიერ. ბრალდება ნომერი 28. საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციისა და კანონების უხეში დარღვევით, ეგრეთ წოდებულ პრივატიზაციით, ხუნტისა და კერძო პირების ხელში გადასვლა სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტების, რესურსებისა და საბაჟოებისა, კავშირგაბმულობისა, ენერგეტიკისა, თბილსტრესი, თელასი, თბილგაზი, ჰესები, საზღვაო სანაოსნო ავიაციისა, პორტების, ტყეების, მინერალური წყლების, ბორჯომი, ნაბეღლავის, ქურის, საირმე, შოვისა და უწერის უმდიდრესი ზონისა. საქართველოს ბუნებრივი წიაღისეულის, ჭიათურის, მარგანეცი, კაზრეთის ოქრო და სპილენძი, ურალის დარიშხანი, ქუთაისის კურსების მარმარილო, სადახლო მრავალფეროვანი საბადოებით, ყაზბეგის
დიაბაზი, ტყიბულის ქვანახშირი და სხვა მრავალი. ფაბრიკა, ქარხნებისა და კომბინატების რუსთავის ქიმიური კომბინატი, ფოთის გემთმშენებელი ქარხანა, თბილისის საავიაციო ქარხანა, კახეთის ღვინის ქარხნები და მრეწველობის სხვა უმნიშვნელოვანესი ობიექტებისა. 1992 წლიდან დღემდე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკის, ევროგაერთიანების, გაეროს სააგენტოების, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის, გერმანიის მთავრობის მიერ საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარებების, კრედიტებისა და ინვესტიციების სამმართველო კლანების ხელში გადასვლა. ბრალდება ნომერი 29. კორუფციის არნახული მასშტაბებით ზრდა, რომელმაც გააღატაკა საქართველოს მოსახლეობის 95%. უბიუჯეტო სახელმწიფო, გაუცემელი პენსიები, ხელფასები, სტიპენდიები, დევნილთა დახმარებები, ქვეყნის პოლიტიკური და ფინანსურ-ეკონომიკური გაბანკროტება. ამ პროცესის ორგანიზატორი და მფარველ მაკონტროლებელი არის ედუარდ შევარდნაძე. ბრალდება ნომერი 30. საქართველოს რესპუბლიკის საინფორმაციო საშუალებების, პრესის, რადიოს, ტელევიზიის მონოპოლიზება ხუნტის მიერ, ქართული ტრადიციების, კულტურისა და ისტორიის წინააღმდეგ ბრძოლა, ეროვნული სულის მიზანმიმართული ჩაკვლა და ნიჰილიზმის დამკვიდრება, საქართველოს მოსახლეობის ზომბირება, უზნეობის, ჰომოსექსუალიზმის, ნარკომანიის, პროსტიტუციის, ქურდობის, ყაჩაღობის, ტერორიზმის სისტემატიური აგიტაცია, ზემოთ ჩამოთვლილ მანკიერება და დაფუძნება და სახელმწიფო დონეზე აყვანა. ბრალდება ნომერი 31. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ბატონ ზვიად გამსახურდიას პოლიტიკური დევნა 10 წლების განმავლობაში და მისი ფიზიკური განადგურება. ბრალდება ნომერი 32. სამშობლოს ღალატი. საქართველოს რესპუბლიკამ ხუნტის მიერ განხორციელებული მოღალატური კრიმინალური პოლიტიკის საფუძველზე დაკარგა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. სახელმწიფოს პოლიტიკური კრიზისის შედეგად ფორმალურად შერჩა სახელი. პოლიტიკური კრიზისს დაერთო ქვეყნის ეკონომიკური კრიზისი, რამაც სოციალურ კატასტროფამდე მიიყვანა საზოგადოების ყველა ფენა. ამას მოყვა კლანური მაფიის აღზევება. საზოგადოება შეგნებულად გაყვეს ორ ფენად: მდიდრებად, სახელმწიფო ქონების დამტაცებლები და ღარიბები, ვინც მოკლებულია ელემენტარულ საარსებო საშუალებებს. საქართველოში არსებული დღევანდელი პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობის ხელოვნურად შექმნა ხელისუფლებაში იარაღის ძალით მოსული პარტნომენკლატურისა და კრიმინალური ბანდების მიერ, რასაც მოყვა საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფოებრიობის დაკარგვა, ტერიტორიების გასხვისება, კლანური მაფიისა და ნარკობიზნესის აღზევება, ადგილობრივი მოსახლეობის გენოციდი, მძიმე კატეგორიის დანაშაულებები, ჩადენილი 14-დან 25 წლამდე ახალგაზრდების მიერ, რომლებიც შეგნებულად არ არიან დასაქმებულები, იჭმალება ანგარებით ჩადენილ დანაშაულთა რიცხვი, კორუფცია, კრიმინალური მდგომარეობა, მკვლელობა და თვითმკვლელობა, ქურდობა, ყაჩაღობა, ძარცვა, ავტოტრანსპორტის გატაცება, ფულის გამოძალვის მიზნით, ჯგუფური ბოროტმოქმედება ქმნის მოსახლეობისათვის გაუსაძლის პირობებს, რასაც ემატება ყოველდღიური პრობლემა ლუკმაპურის შოვნისა. საქართველოს რესპუბლიკაში შექმნილ მდგომარეობაზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება თვითმარქვია პრეზიდენტს ედუარდ შევარდნაძეს და მის მორჩილ ეგრეთ წოდებულ პარლამენტსა და აღმასრულებელ ხელისუფლებას. 1990 წლის 28 ოქტომბრის მრავალპარტიული არჩევნების შედეგად სახელმწიფოს მართვის სათავეში მოსული საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს მიერ მიღებულ საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-6 თავის 37 მოხდში ვკითხულობთ. ადამიანის უფლებებისა და ძირითადად თავისუფლებათა შესახებ საერთაშორისო სამართლის ნორმების საქართველოს რესპუბლიკის სამართლის შემადგენელი ნაწილია. მათ აქვთ უპირატესობა საქართველოს რესპუბლიკის კანონებთან შედარებით და უშუალოდ წარმოშობენ უფლებებსა და მოვალეობებს. საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე მცხოვრებთათვის საერთაშორისო სამართლის ნორმებით გათვალისწინებული ადამიანის უფლებები და თავისუფლებები უზრუნველყოფილია სასამართლო დაცვით. 1991 წლის 31 მარტს ჩატარებული რეფერენდუმი და 1991 წლის 9 აპრილს მიღებული სახელმწიფო დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი არის სამი უდიდესი დემოკრატიული მონოპოლარი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობის ცნობას მსოფლიოს 59 სახელმწიფოს მიერ, გაეროსა და ევროსაბჭოში საქართველოს გაწევრიანება. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო და საქართველოს პოლიტიკურ პარტიათა და ორგანიზაციათა მრგვალი მაგიდა მის მიერ წაყენებული ბრალდებების საფუძველზე მოითხოვს: უპირობოდ გადადგეს თვითმარქვია პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე და ხუნტა, სახელმწიფოს მართვის სათავეში დაბრუნდეს მისი კანონიერი მფლობელი, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო. საქართველოს პოლიტიკურ პარტიათა და ორგანიზაციათა მრგვალი მაგიდის სპიკერი ქალბატონი მანანა არჩაძე გამსახურდია, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დროებითი თავმჯდომარე დავით გოგაძე. თბილისი 2000 წლის 2 ივნისი.